სოფელში არასდროს არ ილეგო საქმე. ერთადერთი ადგილი, სადაც შეიძლება განვიკითხო, ეს არის ჩემი პატარა სახლი. სადაც შეიძლება რომ ვინ რა შევიდე. მეზობლების დახტობას ვაპირებ და თუ გინდა მიყურე. ძალიან კარგად ვღერი ხარშულა. მოდი ახლა და საბძელიდან თივა ჩამომატეინე. მოვალ, მოვალ, კაი. ჩემი ოცნება იყო პატარაობიდან, რომ ის სცენაზე მდგარი ყავდა. გონი ავისრულე უკვე ეს სურვილი და მინდა რომ ცოტა დიდი ხანი დავრჩე სცენაზე. It's you on the other side. Zura Tsereteli. All I want is nothing more. To hear you knocking in my door. If I can see your face once more, I can die happy man, I'm sure. But if you love me, won't you leave me? Find somebody, find somebody. მადლობა ზურას და რა თქმა უნდა გადავიდე ჯიურისთან კატეგორია ბიჭების მენტორს რომელიც სოფლო გახლავთ ბოლოს შემოვიტავებ ლელა გისმენთ ცოტა არიყავით თავში დარწმუნებული არ ვიცი რაღაცა მხელი შეგიშალოთ ყოველი შემთხვევაში არ ვიცი შეიძლება ეს ჩემი მოსაზრება არის მაგრამ ეს იყო ნორმალური შესრულება და კატეგორიის მენტორს უსმენთ სოფლო ზურას აქვს ძალიან ბევრი პლუსი, ძალიან ბევრი პლუსი. ეს არის მისი სცენიურობა, ის რომ საოცრად სიმპათიური არის, რაღაც ძალიან ლამაზი თვალებით ანათებს, ძალიან მუსიკალურია. მინდოდა რომ უფრო კარგი ყოფილიყო, მაგრამ მე ვიცი რომ ის ძალიან კარგია და მომწონს მე ისეთი როგორიც არის. მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. სოფო. შენ უნდა გვიპასუხო. ზურა რჩება. თუ მიდის. და დატოვა სოფო. სტანდარტები, სტანდარტები. სტანდარტები შენივე დაწესებულია, შეიძლება შენ თვითონვე დაარღვიო და მე კორექტირების საშუალებას გექნება ჩანაცვლების ფიქრი. თუ ეს დამჭირდა. თუ ეს დაჭირდა, ხო თვითონ არ გაება შეიძლება სტანდარტების მარხეში. ზურა რჩება. ზურა რჩება, ზურა დილოცა. დაწია თამასა. დაწია და ეგ მინდოდა მეც, დავაწევიდე თამასა. შეგიძლია დაიკავოს კამი და გისურვებ რომ ბოლომდე მყარად იმდე ამ სკამზე. კონკრეტულად